რამდენიმე დღის წინ თქვენ გააკრიტიკეთ კიდევ ერთ-ერთი პირის მოსაზრებები და სოციალურ ქსელში ესეთი აიტაცეს კიდევაც ეს თქვენი ნათქვამი Freedom House-ის ნაცვლად თქვენ თქვით Freedom House-ი და მოქალაქეებმა იფიქრეს ნაწილმა ვინც ყურადღებით ადევნებს თქვენს განცხადებებს თვალს, რომ გაჩნდა ეჭვი რომ ფრიდონი თქვენც ასე ჯაჭვლიანივით იბიარდი ან ჭიკაიძესავით თალიბანი ვით ადამიანი პიროვნება პერსონა კაცი გონიათ, რას იტყვით ამასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით თუ ვინმეს იმ გამოთქმიდან ჯერ ერთი მე 100ჯერ გადავახვიე და იქ მე ასე ვერ წავიკითხე. და მეორეც ერთი Freedom House იტყვია, თუ Freedom House ამ ორგანიზაციაზე ეხლა და თუ ეს არის ამაში მთავარი და არა იმას რომ მე მთლიანად ნეგატიურად შევაფასე ამ ორგანიზაციის შეფასება. და თუ ეს არ იყო მთავარი და მე ვიღაცას უნდა გამომიყვანოს წერა-კითხვის უცოდიდად, მე შევახსენებ, არ მიტრაბახია, მაგრამ ყომაროვი ხუთებზე მაქვს დამთავრებული უნივერსიტეტის წითელ დიპლომზე და მეორადი ფაკულტეტის საერთაშორისო მიმოხილველებიც ასევე. და ასე რომ ის ვიღაცას ორი წიგნი რო არ წაუკითხია და ჩასაფრებული არიან ერთი ასო სად ამოგლიჯო რაღაცა და ამითი ვითომ ვიღაცები შაყირი დაიწყონ, ეს რა თქმა უნდა ეს იაფასიანია და ჯობია რომ თავის განათლებას მიხედონ.